კვირის ფორმულა. კვლავ პირდაპირ ეთერშია, ჩვენ დავბრუნდით კიდევ ერთ სტუმართან ერთად, ზურაბ გირჩი ჯაფარიძეა ჩვენთან სტუდიაში. საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობა. დიდი მადლობა. რა საკეთებს ოპოზიცია? მოდი ამით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. რა ეტაპზე ხართ ახლა? ვიცი თვალ აქცია, მაგრამ აი ეს ბრძოლის რა ეტაპია ეს და არის თუ არა ნათელი ასე ვთქვათ სამოქმედო პერსპექტივა? რავი, ბევრი სხვადასხვა რაღაცებია სინამდვილეში. ყოველდღიურ რეჟიმში არის უფრო ფიქრი და მსჯელობა იმაზე, რა შეიძლება გაკეთდეს და ბევრი სხვადასხვა აზრები არის. მათ შორის სააკაშვილის ამბავს გადააქვს ყურადღება მედიისაც და პოლიტიკოსებისაც. ბუნებრივად ხდება ეს, იმიტომ რომ ყოველდღიურად მდგომარეობა მძიმდება და შეუძლებელია რომ ეს არ იყოს ფოკუსში. მთავარი ამბავი საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში არის ის, რომ ბოლო ორი არჩევნები იმდენად გაყალბდა, რომ ყავს უზურპატორი ხელისუფლება. და ამაზე უნდა იყოს ერთი ამბავი ატეხილი, მაგრამ ნუ იმის გამო, რომ ხელისუფლებას ოცნებასაც აწყობს, რომ ფოკუსი ამაზე არ იყოს, ბუნებრივად ხდება, რომ ეს ფოკუსები ირევა ერთმანეთში, ზურაი რა პროტესტის არ უნდა ქონდეს, შეუძლებელია გაექცე იმას, რომ ადამიანი გადასაყვანი არის. და ბრძოლა სააკაშვილის გადასაყვანად გასათავისუფლებლად და ბრძოლა აი ამ არჩევნების გაყალბების შედეგებთან უკვე ეს რაიმე წინააღმდეგობაში მოდის? არა, არ მოდის. უბრალოდ გადაზელილია ერთმანეთში, მაგრამ ძირითადი ფოკუსი იმის გამო, რომ მათ შორის ყოველდღურად ძიმდება ამ ადამიანის მდგომარეობა, ბუნებრივი არ იმაზე, როგორ არ მოდის. ზელენე ხოშტარიას მაგალითი, შიმშილობს, არაფერს არ იღებს, ამბობს, რომ იმიტომ აირჩიეს, ხო ჩვენ საერთოდ უთის წინას გამოაქვეყნა ახალი პოსტი, იმიტომ აირჩიეს რადიკალური ფორმა შიმშილობის, რომ არ აქვს ბევრი დრო ადამიანის გადასარჩენად, ახლა 20 და 30 დღე. აი არ უშლის ხოლს, არ არის წინააღმდეგობა. იქ სტრატეგია აღვაშენებლის ახალგაზრდა პოლიტიკოსს არ დაგვაუწყოს, რომელიც ასევე შიმშილობს. კიდე ჟურნალისტია. ბატონო, უბრალოდ ელენე ძალიან წინა ფლანგზე იყო ამ ბრძოლაში და ის ჩამოშორდა ახლა ამ ბრძოლას. ამის მაგალითად მოვიყვანე მე ახლა ოპოზიციის მიზნებს. არ მგონია რომ ჩამოშორებული იყო საბოლოო ჯამში, მე მგონია რაღაც ამ ბრძოლის ნაწილი არის ეგ. მაგით თქვი არ უშლის, ხო? ხო. უბრალოდ ფოკუსი არ უნდა დაგვეკარგოს საბოლოო ჯამში ამ ქვეყნისთვის გამოსავალი არის ისო, ჩვენ უნდა მივიდეთ რიგარეში არჩევნებამდე და რიგარეში არჩევნები უნდა ჩატარდეს სამართლიან გარეშე. მოში და ეს არის ერთ-ერთი გზა ამ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი განემუხტოს და მათ შორის ეს გზა გადის იმაზე, რომ ხელისუფლება ცილდება ოცნება, იმიტომ რომ ბოლო ორი არჩევნები ოცნებამ წააგო. უბრალოდ ამაზე ფოკუსის არ დაკარგვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის გამო, იმიტომ რომ ამის პარალელურად მილიონი რამე შეიძლება ადამიანებმა აპროტესტონ და ისეც ხდება, რომ აპროტესტონ. თუ არა ეს ფოკუსი. კი, მაგითი დავიწყე, რომ კი, ნაწილობრივ დაკარგვინოს, მაგრამ არ მგონია რომ რაღაცა ის იყოს ხა. ხელს უშლიდეს ერთმანეთს რა. არც ის გონია სიმართლე და ახოს კითხვას რომ დაუბრუნდე, რომ მაინც და მაინც ყველა პროტესტი უნდა იყოს რაღაცა კოორდინირებული და კოალიცია ამას რაღაც უნდა აკეთებდეს და ყველა პარტია არ ხდება ეგრე და ვერ ხდება. ელენე დაიწყო ეს პროტესტის ეს ფორმა, არავის არ შეთანხმებული იყო გადაწყვეტა და გააკეთა, ხო? ჩვენმა მართლის საპროტესტო იმედაკდიაშმა ქუთაისში ოსუსის შენობა გაჭედა, არავინ არ იცოდა რა ღამის პირველ საათზე განაცხადებული და გააკეთა. და ერთ რაღაცასაც ვიკითხავ, კოალიცია არსებობს? ნუ კოორდინაციაში ვართ ერთმანეთთან, საქმის კურსში ვაყენებთ, ვი რას აკეთებს, რას ფიქრობს და ასე შემდეგ. თუმცა ერთმანეთის დასტურს კონკრეტულად არ ელით. ერთმანეთის დასტურს არ ელოდებით, არც არა, იმიტომ რომ სასარგებლობას უნაწილებს. ხო, გასაგებია, რომ მე მიყვარს რაღაცა ბუნებრიობა რა. ხო, გასაგებია, რომ რაღაცა პროტესტის ფორმები, რომელიც რაღაცა ჩემთვის შევა ბუნებრივი იყოს და გიჩვენებრივი იყოს, მაგრამ შემდეგ კითხვა ჩდება, ანუ კოალიცია არა ბუნებრივი იყო, რა მას შემდეგ. არა, შეიძლება იყოს რაღაცა საერთო პროტესტის რაღაცა. არ იყოს შედეგი, რაც თქვენ გინდოდათ, ყოველ შემთხვევაში სხვა სხვა ფაქტორის გამო, არა იმიტომ რომ არა, არა ბუნებრივი არის. პირიქით, იქაც შეგი დისკუსიები რომ ქონდა, ყველა ხაბერ დავიბრალოთ, მაგრამ ჩემი სიყო ყველა ცდილობდა რომ მაქსიმალურად ბუნებრივი ამბავი ყოფილიყო, რაღაცები ყო რაღაცას თახტებოდით, იყო რაღაცები რაღაცას არ თახტებოდით. ხა პროტესტის ფორმებიც არის ისეთი, რომ რომელიც რაღაცა მე შეიძლება ისეთი რაღაცები გავაკეთო, რასაც ამოკა ხაზარაძე არ გააკეთებს, იმიტომ რომ მისთვის არ არის ბუნებრივი ამბავი. აი მაგალითად დღეს რომ ხო, აი მაგალითად ბოდიშის სოკო უკაც რა. ანუ თუ დღეს ნიკამელია თქვა რომ ამოიწურა ულტიმატუმის ვადა და ხვალა არის აქცია, ანუ აი რას ნიშნავს ამ ულტიმატუმის ვადის ამოწურვა? შემდეგ რა ხდება? ანუ იცით რა ხდება, თუ უბრალოდ იწება რაღაც სახის პროტესტი, რასაც ალბათ ხვალ ნახავთ 8 საათის შემდეგ. თქვენ გაქვთ ამაზე წარმოდგენა რა არის ეს პროტესტი? ყველანი. ესეც მნიშვნელოვანია. კი, მე მივიდივარ თალსახად, ხო არაც არის დაანონსებული აქცია. მე რაც ვიცი, არის ის, რომ პროტესტი გახდება უფრო მძაფრი. კონკრეტული გზები რო გითხრათ ახლა, რომ არ ესე არის დაგეგმილი, არ ესე დაგეგმილი, არ არის ეგრე დაგეგმილი. მე მათ შორის და ამაზე ყოველასთანა მაქვს საუბარი,
განსხვავებულ ფორმებს და მეთოდებს უჭერ მხარს, იმიტომ რომ გონია რომ ბევრჯერ გათელილი გზა რაც არის პროტესტის ფორმები, ანუ პროტესტის ფორმები რა ეხა ხო რაღაცა დიდი რაოდენობის ადამიანებს კრებ სადღაც ერთ ადგილზე, მაგასთან გამკლავება ამ ხელისუფლებამ ისწავლა, ჩვენ რომ იმუნიტეტი აქვს გამომუშავებული და მათ შორის ანუ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცდანაყოფები იქნებოდა ვინ იქნება, მათ მან იციან როგორ უნდა გამომკლავდნენ რატომ არ შეკრებილ ადამიანებს. არ რატომ არ შლით ამ პროტესტს. ხო, მე მგონი რომ გასაშლელია. Ო ამ შემთხვევაში უფრო გაუჭირდება ხელისუფლებას. კი, მე შეიძლება მოგიყვება და ამას წინ მოწინააღმდეგეები ყავს, მოწინააღმდეგეები ყავს. მოწინააღმდეგეები ესეთი არ აღავთ, მაგრამ ახალი ამბავია, არ გაუკეთებიათ და როცა ახალი ამბავი არის, შეიძლებათ რაღაცა ტიპის რეზისტენტობა არსებობს, იმიტომ რომ როცადოთ და რო არ გამოვიდეთ, პოლიტიკა ხო ეგეთი რაღაცა არის, თუ არ ცადე, არასოდეს არ იცის გამოდის თუ არ გამოდის, ანუ და შესაბამისად კი, კი, ანუ რაღაცა არ ადამიანებს ერთია რო ადამიანებს შეიძლება რო ეხა აქ ვიკრიბები და რაც რაც ბევრჯერ არის გამოცდილი, ნანახი აქვს, იქ რაღაც გამოსვლა, ტრიბუნა და ამბავი, ნაცადი აქვს და იციან და მეორე არის რაღაც სხვა ტიპის პროცესზე გადადიხარ და არ იცი ამ პროცესზე ხალხი გამოყვება თუ არ გამოყვება და შიში ახლავს მაგას რა, ხა მე შეიძლება განსხვავებული ტიპი ვარ და რაღაცნაირად ბოდიში და ფეხზე მკიდია, გამოვა, გამოვა, არ გამოვა, არ გამოვა, მაგრამ პოლიტიკოსები თვლიან რომ თუ რაღაცას აკეთებ და აუძახე ხალხს და რაღაცა მე არ გამოვიდა ხალხით რაღაცა ჩაგივარ და ამაში პოლიტიკურ ფასი ხდი, იმიტომ რომ რაღაც ბჭყალებში გაბანძდები და რაღაცა ხო ამ ეგეთ ეგეთი ისე რომ იმ წინააღმდეგია, უბრალოდ ამას გძნობ რომ რაღაცა რეზისტენტობა ამას ახლავს. ვერ ხალხს მონუმენტურობას ეს ტრადიციული ეფექტებიც აქვს და ზოგადად მოლოდინებიც უფრო მეტი იქნება. ალბათ ამ გზას ამიტომ ადგება პოლიტიკოსთა დიდი ანუ ხო არის ომის იმაში არის ეს რაღაცა რომ შენ თუ ყავს რაღაცა არის ბრიგადა რომელსაც რაღაც ერთად ამოძრავებ და მოწინააღმდეგეს აქ ისეთ იარაღი რომელიც ზუსტად მაღაზი არის გათვლილი რომ სიტყვაზე რუსებს ისკანდერი გაგარტყა შეუძლია მთლიანად განადუროს ეს რაღაც. ამიტომ ჯობია ეს ხალხი ერთად ესე არ დააყენო და გაშალო და რაღაც. გაშალო მთელი საქართველოს მასშტაბით. აი ამას რა თქმა უნდა საქართველოს მასშტაბით თბილისის მასშტაბით გაშალო გონია რომ ეგეც საკმარისი იქნება. საქართველოს მასშტაბით შეიძლება გაშალო. იმაზე საუბრობს რომ იქაც კი ამ შეკრებებზე კი არ გაკეთეს აქცენტი საქართველოს მასშტაბით რომ ბათუმში ქუთაისში ზუგდიდში მიტინგი ჩატარდა. ზარამეთ გაშლას ალბათ ზურა გულისხმობს და ეს გვინდა რომ მოვისმინოთ ეს განსხვავებული ფორმები რა არის. რა ტიპის პროტესტზე აქტიობებზე არის ლაპარაკი, რა ტიპის დესტრუქციაზე, რომელმაც დისკომფორტი უნდა შეუქმნან იმ ადამიანებს, რომლებიც გადაწყვეტილებების რეალური მიმღებები არიან. არა მაგალითად პარლამენტში აპარატის თანამშრომელს, ან მაგალითად მე რომელიც დაუჩოთაცინაზე ვცხოვრობ და ვეღარ გავივლი. ხო, რაღაცები არის, რაღაცები არის, რაცა უნდა გააკეთო. ერთი, ანუ არ უნდა გააკეთო იმას, რომ წინამდე კი არა ვარ, ანუ ცხადია კიდე გავყრო. ნებისმიერი პარტია შეუძლია ნებისმიერი პროტესტის ფორმა გამოიყენოს. და ბრავ, ჩემც ყველა მისაღებია, ნებისმიერ პროტესტ ფორმა მისაღებია ამ რეალობაში, როცა ძალაუფლება უზურპირებულია და მართლა მგონია რომ ნებისმიერი მოქალაქის ვალია რომ ამას შეეწინააღმდეგო როგორც შეიძლება ყველანაირად. მარტო პოლიტიკოსების საქმეც არ მგონია ეს და არც მარტო ჟურნალისტების, ყველა მოქალაქის ვალია თუ გაიაზრებენ იმას რა რეალობაში ვცხოვრობთ. ხო და რაღაცები არის, რაც არის ნაცადი რაღაცა. შევიკრიბეთ დიდი რაოდენობის ხალხი მიტინგი ჩავატარეთ, დავიშალეთ, ნაცადი არის, ხო? ან შევიკრიბეთ და რაღაც გამოიყვანეს, დაქშალეთ, ტყვიერეზინის ტყვეები გესროლეთ, ასე შემდეგ. ესეთ ნაცადი ამბავი არის. მათ შორის შეკრებები რაღაც კანცელარიასთან, პარლამენტთან, ასევე ბევრჯერ ნაცადი რაღაცები და ამ რაღაცები არ უნდა არ იმუშავა. და იქიდან ხიდანაც მოლოდინი არის, რომ რაღაც ისევ იგივეს რაღაცას გამოიმერო და ამის მზად არიან, ანუ მზად არიან, მათ შორის რაღაც არის ინფრასტრუქტურულად და პოლიციის ეს ძალები, რომელსაც იყენებენ, ისინი მომზადებული ყავს კონკრეტულად ამისთვის, რომ აქ ბევრი ხალხი თუ შეიკრიბა რუსთავაზე ან თავისუფლებაზე და პარლამენტთან იქნება თუ კანცელარიასთან, ვიცით რაღაცა ყველა გზები და იმებით, როგორ უნდა დავშალოთ ეს ამბავი. მგონი რომ მაგზით სიარულს დიდი აზრი არ აქვს. და სხვა გზა არის ის, რომ ანუ მე რა გონია სწორი გზა არის ის, რომ უბრალოდ შეკრება დაშლა შინაარსი არ აქვს ჩემი აზრით, ანუ თუ მინიმუმ დისკომფორტს არ უქმნი, არაფერს ფასი არ აქვს. ანუ რა გიყურებენ. მე მახსოვს 2010-ში მთელი რუსთაველი გადაკეტილიყო თვეების განმავლობაში და არც არაფერი მაშინ ნაციონალური მოძრაობა ყო ხელისუფლებაში გადაწყვეტა. არა, რამდენხანს იქნებიან და აცალა და საკრებულო იქნება მერია, ანუ ადგილებზე, სადაც რა მაგალითად სადაც არგელოდებიან. სადაც მაგალითად არ შეუშვა ვინმე შენობაში, ხო? მათ შორის კი, პარალიზებას ეძახი, მაგრამ უნდა გააკეთო, ან მინიმუმ ნერვები უნდა მოუშავო, მაგალითად ჩვენი დღევანდელი რეაქცია იყო ნერვების მოშლის აქცია, იყო რომ გავაღიზიანოთ, ნერვები მოუშავოთ. ჩვენ კი არ ქონდეს დისკომფორტი, რომ რაღაც სადღაც გავარ 10 დღე გადამულა და კომშია და მწყურია და ვიყინები და რაღაც. იქით იქით მოუწო დისკომფორტი, არის მინიმუმი, მაგრამ პარალიზება არის საბოლოო ჯამში გამოსავალი. ხართ რომ სუსტან მეიტანე და ნაგავი დაუყარე შესასვლელში, კი, ნაგავი დაუყარე შესასვლელში, შორის აღფაცხორ. ანუ რაღაცა პატარა წარმატებები არის საჭირო. მათ შორის ეგეც
მნიშვნელოვანი. აი მაგალითად სააკაშვილის გადაყვანა კლინიკაში, ეს პოლიტიკური თვა გარდა იმისა, რომ ადამიანურად ეს მას სჭირდება, პოლიტიკური თვალსაზრისითაც რაღაც, ანუ მომხრეებმა უნდა იგრძნონ, რომ ბრძოლას რაღაც მოაქვს. კი, კი, კი. პირველად მომყვებიო და რას სწყვებოდი? ხო, ანუ აი რომ გავაგრძელებავ თან, ჩემი ეს გამოსავალი საბოლოო ჯამში არის იმაში, რომ თუ მართლა გააზრებული გვაქვს რეალობაში ცხოვრობთ, ეს რეალობა არის ის, რომ ვიღაც ტიპები გვაზიან თავზე, რომელსაც არანაირი ლეგიტიმაცია არ აქვთ, ან მართლა რომ და ხო, ანუ რაღაც ის ხო არ არის, ზღაპარს ხო არ ყვებით, ანუ ამ რეალობაში ცხოვრობთ. ვიღაც ტიპები გვაზიან თავზე, რომლებსაც გადაწყვეტეს, რომ არიან ჩვენი მართლები, ის რომ ამის არანაირი ლეგიტიმაცია არ აქვს, ეს მართლა რაღაც კონკრეტულ რაღაცებში გამოიხატება, ანუ და ხა შეიძლება ეკონომიკური კუთხით უყურებ, მაგრამ მაგაში გამოიხატება, ანუ ყოველ დღე ჩვენ გვახევენ გადასახადებს, გვართმევენ და მიაქვთ ჩვენი სახელით იღებენ ბევრ ვალებს, ბევრს, ძალიან ბევრ მილიარდობით ვალებს იღებენ, როგორც ძალაუფლება შეინარჩუნა, რომელიც მერე ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა უნდა იხატონ. ეგეთ რეალობაა, ხო? არ ყოფნით ეს ფული, არც გადასახადებით აკრეფილი ფული ყოფნით, არც ვალები და ბეჭდავენ კიდე, ანუ ეროვნული ბანკი მაგისო ჩართული აქვს დაზგა და ბეჭდავენ და მაგის გამო გვაქვს 13%-იანი ინფლაცია, ფასები გაიზარდა, ხო? ანუ თუ კი რამე შევა გააუბედურო ამ იმაში, ყველაფერს აკეთებენ ვიღაცები, რომელსაც ამის ლეგიტიმაცია არ აქვს. ხო, ამასო გაიაზებ, მე ამას უნდა დაუპირისპირდე. ერთადერთი შანსი არის ის, რომ რა შევა გააკეთო. არ უნდა მიცე ამ რაღაცების კეთების საშუალება, რომ ამ მართვის პროცესში ეს მართო და ძალაუფლება რა თუნდაც, რომ პლუს ფული იშოვონ, თვითონ აკეთონ ფული, ხო? ამის საშუალება არ უნდა მიცე. ხო, ამის ერთადერთი გზამე მგონია საბოლოო ჯამში არის ის, რომ სახელმწიფო სტრუქტურების პარალიზება უნდა მოახდინოს. ზურა ამას კონკრეტული? კი, ჩემს მოთხოვნა გამოთხოვნა. კი, ჩემს ორნაბიჯიანი მოთხოვნა არის ერთი მოსმენით მიღებული აქვს საკონსტიტუციულებები, სულა პროპორციულო პროცენტიან ბარიერზე, უნდა აიძულო რომ დანარჩენი ორი მოსმენით მიიღონ ეს სისტემა და მე უნდა მოითხოვო, ანუ ეგრევე უნდა მოითხოვო ის კი არა, ეჯერეს თქვა და მე ზურა ორი ერთად სათქმელი არის. ეს არის გასაკეთებელი, საკონსტიტუციულებები არის დანარჩენი ორი მოსმენით მისაღები და შემდეგ ეს არის რიგარეში არჩევნები. და ანუ სისტემა უნდა შეიცვალოს და მე რიგარეში არჩევნები ჩატარდეს. თუ სისტემა არ შეცვალე, ამ ხალხს დაუძახო ხა არჩევნებზე, როცა ორჯერ გაგიყალბეს და რაღაცა ხმები ვერ დაიცავი და ამბავი არის, არასწორია. სისტემა უნდა შეცვალო და შეცვლილი სისტემით ყველა ვარიანტში ისინი წაგებული არის, უნდა წამოიყონ რომ ისეთ არჩევნებზე, რომელიც უფრო სამართლიანი კრიმო ვიდრე ეს. პარალიზება საერთოდ შეიძლება ბარემავასაც დავამთავრო. არ უნდა იყოს ჩემს აქცენტი მაიმაზე, პარლამენტზე და კანცლერეს, მაგის აუცილებლად საერთოდ არ არის. ნებისმიერი, არ ვიცი, ნებისმიერი 30, 10 თუნდაც, ნებისმიერი 10 სახელმწიფო სტრუქტურის პარალიზება ჩემს შედეგს დადებს. ამას პარტიული აქტივი სჭირდება ზურა თუ თქვენ გაქვთ იმედი რომ საზოგადოების აქტიური ნაწილი აქტუებად ამაში და ამას გამო რომ ეს არ არის ცალკე პოლიტიკოს გასაკეთებელი და ცალკე პოლიტიკური პარტიის ან პარტიების გასაკეთებელი მგონია რომ ამაში ჩართული უნდა იყოს ყველა. ხო, ამას არ ჭირდება ძალიან ბევრი ხალხი, არ ჭირდება 120000 კაცი. სისხლის კორიდორი. პარალიზება ნიშნავს რომ ადამიანები დგებიან და მაგალითად შენობაში არ უშვებენ არავის და დგებიან კონკრეტული სახელმწიფო სტრუქტურების წინ, შენობის წინ და არ უშვებენ არავის. რომელიც ვერ მუშაობს, ხო? მათ ხო სიმბოლოზია საუბარი. ანუ საქართველოში არის აი ათეულობით სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც შეიძლება გააჩერო და არაფერი არ მოხდება. მაგრამ დიდ მიტინგს არაფერი არ მოხდება. კაციან ანოც კაციან გუნდს რატომ ვერ დაგა? ვერ ეყოფა ფიზიკურად მაგდენი საპოლიციო რესურსი მიუხედავად იმისა, რომ უამრავი რესურსი ხარჯება მაგთვალსაზრისით, ადამიანური რესურსი არის უამრავი მობილიზებული საპოლიციო სტრუქტურებში და სუში და ასე შემდეგ, საპოლიციო ჯამში მაგას ვერ ეყოფა ვერაფერი. მათ შორის თუ ეყოფა ფილში გაშლილ პროტესტს. კი, რა თქმა უნდა. მათ შორის თუ მოვა, სულ ამგონია რომ ანუ თუ მოვა იმდენი რო ხედა რო ფიზიკურად უკვე შეუძლიათ რომ მოგერიონ, შეიძლება გაიწიო, სულ არ გონია სწორი ეჭიდაო, გაიწევი და გადახვალ სხვა სახელმწიფო სტრუქტურას დააპარალიზებ. ირბინონ იმ რობოკოპებმა პლასმასებით, რამდენხანს ირბენ, ანუ მიზანი უნდა იყოს რომ დისკომფორტი იმათ კონდეს და არა შენ. მანამ სანამ შენ შეგიძლია დაიკააკაო ეს პოზიცია, თუ ისინი ვერ გერებია და გახარ. თუ დაინახე რომ მოვიდნენ, სულაც არ არის აუცილებელი ეჭიდაო და თავი დააჭეინო. კი ბატონო, რავი, ვდგავარ, ჭედავ კონკურენციის აგენტოს, თქვენ როგორ ფიქრობთ, კონკურენციის აგენტო რომ გაჭედო, წალეკავს საქართველოს მონოპოლიები მეორე დღეს ხო ტყვილა არიან და ფულჭამენ, ხო? თქვავარ, მაგრამ სიმბოლო ხო არის 10 ეგეთი რომ გავჭედო და 10 ადგილიდან ლაივ იყოს ჩართული, სადაც ხალხი ხედავს, რომ 10 სახელმწიფო სტრუქტურა პარალიზებულია. მოუწევთ რეაგირება. მოვლენ ყველგან მოუწევთ რეაგირება. ყველგან მოუწევთ რეაგირება. კონკურენციის აგენტო გადავიწევ სიპემასთან, ახალგაზრდობის საქმეთა სააგენტოსთან, რომელიც ასევე ჩემს გასაუფებელია. რატომ არ დაგიჯერეს ოპოზიციის ნაწილი? არა, გაწამა ზე მსჯელობა მიდის, იმაზე არ არის რომ რაღაც არ დამიჯერეს. მიუხედავად ყველაფრისა თქვენ მაინც გააკეთებთ ამას. მე როგორ გიყვებით მე რა ტიპის იდეებს ულობირებ და რამ გონია რომ ეფექტური იქნება. ვიღაცები იზიარებენ, ვიღაცებს ეჭები აქვს, ვიღაცები მაინც გააკეთებთ თუ არ გავიდა ეს იდეა ერთიან ფორმატში. კი, ჩვენ გირჩი მაინც ვაპირებთ რომ ეგეთი რაღაცები ვაკეთოთ. იმ მაგალითში ვაჩვენოთ, მაგრამ კოალიციაში გონია კონდეს უპირატესობა ინიციატივაში, იმიტომ რომ ეხა ნებისმიერი გადაწყვეტილება ბევრმა ადამიანმა უნდა მიიღოს ერთად და
დებატ ამან და გაიაზროს და დრო ჭირდება ამ პროცედურების გამოყენება. კი, კი, და მობილიზება ჭირდება. კოალიციას უნდა კონდეს უპირატესობა მერე არჩე გაკეთებულ არჩევანში და სტრატეგიებში. ეგ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს გაფილტრული უკვე მიღებული გადაწყვეტილებები უნდა იყოს უზუსტესი. აი ეს როდის გამოიკვეთება, ანუ კოალიციის უპირატესობებს როდის ვიგრძნობთ ამ ბრძოლაში, რომელშიც კოალიცია იდეაში ინსტრუმენტია, ჩვენ ხო გვახსოვს რამდენი ადამიანი უყურებდა, რამხელა ინტერესი იყო კოალიციის მიმართ, ხო? ეს ამა პოზიტიურად იმუშავეს. კოალიციის პლუსი ამ შემთხვევაში იმაშია, რომ სულაც არ არის აუცილებელი, თუნდაც ახლა მე რა პროცესს მოყვევილი, ის მემჯერა რომ ეს არის გზა, ამაში რაღაც მაინც და მაინც ხო ყველა იყოს ჩართული. ახლა სულ არის აუცილებელი, რომ ყველა პარტიის ყველა წევრი ამაში ჩართული იყოს. ამაში ამაჩერდება ნდობა, რომ მაღალი ხარისხის, ვიდრე ის, რომ ყველაფერი ერთმანეთში. მე მგონია, რომ პრინციპული ამბავი რაც მგონია არის ის, რომ ესეთი რაღაცა მგონია, რომ საჯაროდ არის საკეთებელი. სამაჩვენებს ეგეც არის ახალი ამბავი. ანუ პარტიებს რატომღაც წარმოუდგენიათ, რომ რაღაცები კულისებში უნდა დაიგეგმოს, ვიღაცა ჭკვიანმა ტიპებმა გადაწყვიტონ და მერე რაღაცა მერე გააკეთონ ისე, რომ ადამიანებს ეს იყოს სიურპრიზი. რომ ეხლა აქ შევიკრიბოთ, თქო, მერე შემდეგი ნაბიჯი რა იქნება, ადამიანებმა არ იცოდნენ და მერე იქ გამოვაცხადებ და მერე აქედან ამას ვიზამ და რაღაცა. ეგ გონი არასწორი. მე ჩემ გარშემო ხედავ უამრავ ადამიანს, რომელსაც პირიქით ჭირდება სიცხადე. ანუ ადამიანები არ გამოდიან მიტინგზე, მაგალითად იმის გამო, ორი მიზეზის გამო, ერთი იმის გამო, რომ შუჯერ გამოვედა, შუჯერ წავედი სახში და ას ვერ ხედავ და მეორე იმის გამო, რომ ვერ ხედავს მე რა ხდება. ანუ შემდეგი ნაბიჯი რა არის, ას ვითხოვთ კონკრეტულად საით მიდოდ მიზანი რა არის და მიღწევის გზა რა არის. თუ შენ ადამიანებს აუხსნით და ეგუნა აუხსნათ აუცილებლად, რომ მიზანი საბოლოო ჯამში არის, ანუ ეხლა ორი მიზანი გაქვს, უზურპატორი ხელისუფლება თუ ყავს, ან მიდიხარ რა შენობებს წვავ, ისიც მე ამჯერა ეგეთი ძალადობის და არასწორი მგონია და სახიფათო მგონია ძალიან ჩვენ არის ქვეყნისთვის. ან მეორე გზა არის, რომ ყველა ვარენჩი რომ მიხვიდე რიგარეში არჩევნებამდე. რიგარეში არჩევნები არის მთავარი მიზანი. მთავარი ხარ დაანახო ადამიანს, როგორ მიდიხარ ამ რიგარეში არჩევნებამდე. ნაცადი გზები იციან და აღარჯერა. შევიკრიბე, დავიშალე მიტინგი ესა ისა, აჯერა და მე მგონი ეს არის გზა, რომელიც ადამიანებს დააჯერებს, რომ კი, შენ თუ გამოხვალ და ჩემთან ერთად დადგები და კონკრეტულად გადავეკიდე ხო იმას ლექვინაძის იმას, მაგრამ მაინც დასახურია კონკურენციის აგენტოს გაჭედავ დღეს და რა ვი, იქ ერთად ვიდგები და ამას გავჭედავ, მე ხვალ ამას ვიზავ, ზეგ იმას ვიზავ, ამას გავჭედავ, იმას გავჭედავ, რაღაცა პარალიზებას მოვახდენ და მოუწევ დათმობებზე წამოსვლა. გქონია რომ მაგაზე უფრო წამოვლი, ვიდრე გაუგება რა ამბავში, სადღაც რაღაცა პროტესტზე. მინიში და მე მეც მაქვს. მესმის ხო, მაგრამ ხანდახან არ ვითარება, როცა აი პროტესტი გაწובה რა და გასაპროტესტებელი არის და კი, კაცო, მე ხო აგიტო ვიძახე, რომ მე არც ერთი პროტესტი ნამდვილი არა. ეხლა ვფიქრობ, რომ სინამდვილეში მთელი ამბავი აქ აი როგორ ვთქვა, სინქრონიზაცია სად ვერ ხდება რა, რომ ეს დასაჩენებს დღეს გქონდა მაგალითად საუბარი და საბოლოო ჯამში გონია, რომ მოხდება სინქრონიზაცია. ანუ მათ შორის კიდე გამომერებ შეიძლება რომ რაღაცა პარტიამ გადაწყვიტოს, ხო პარტიებს არ დავასახე, რომ რაღაცა პარტიამ გადაწყვიტოს რაღაცა დიდი აქცია იყოს, სხვადასხვა პარტიების ნაწილებმა გადაწყვიტო, რომ მე რასაც ვამბობ, ეგ არის სწორი გზა და ამ პროცესში ჩაერთო. მან სინქრონიზაციას არ ვამბობ ზურა, გეტყვი რა სინქრონიზაციას. იდეებს შორის რა, იმიტომ რომ ნახე რა ხდება. ერთი ამბავი არის, რომ ვადამდელი არჩევნები ეს უნდა მოვიპოვოთ რა და გვესმის, რომ ეს არ არის დაუშვათ 5-6 დღიანი გეგმა შეიძლება არ არსებობდეს, რომელთაც ამ ვადამდელ არჩევნებამდე მივალთ, მაგრამ მიშას საკითხი არის მეორე, რომელშიც დაახლოებით ამ ესეც ბევრი დღე ვთქვი შეიძლება რა, რომ ამ რაოდენობა დღეებში რაღაც გადაწყვეტამდე უნდა მივიდეს რა და აი აქ ვერ ხდება ამ ორ რაღაცა შორის სინქრონიზაცია. არ ამგონია რა, მაგნაციში მე არც კი ვიციან ამ კოალიციაში გით რა, ყოველ მაგმან ყოლა same page ანუ ერთგვერდზე არის. არ ეგ მესმის, მაგაზეც არა რომ სხვადასხვა აზზე იყოს, უბრალოდ ადამიანების მობილიზების თვალსაზრისით რა, რომ ვეუბნებით რომ ხვალ მოვდივართ რომ გავათავისუფლოთ ის რა ქვია, გადავიყვანოთ მიშა კლინიკაში ხო, ეს თვალ დასაგებია. ნომერი პირველი თემა ხო, ამას ამავდროულად ხო საბოლოო ჯამში არჩევნები უნდა დადგეს, ეს ეხლა ის არის გვახსოვს ყველას რა, ხა ვის დაავიწყდება და ვიყავით იქ მამივეცით, გამოვედით, ჩავრთეთ და სხვა რამე გითხრეს ტელევიზორში. არ იყო ისე დიდი ხნისი, რომ ეგ არ გვახსოვს. სამ პლუს აგერ სქემები გაიშიფრა, როგორ მოხდა ყოველდღიური ნახეთ როგორ იყო, ხო, მართლა. და ყველაფერი როგორ იყო. ეს არის მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ არჩევნების გაყალბებაზე სულ როცა იყო საუბარი, ყოველთვის იყო არჩევნების დღეს რაღაცა პროცედურულ დარღვევებზე და იმაზე და ამაზე და მე სულ მაგაზე მქონდა აქცენტი, მათ შორის კოალიციის შეგინთავს სინამდვილეში არჩევნები ყალდება არჩევნებად ბევრად ადრე. და აქცენტი არის გადასატანი მაგაზე და ყველამ დაიწყო ხა მაგაზე. ყველამ არა, ბევრმა დაიწყო ხა მაგაზე საუბარი, სინამდვილეში გასაგებია რომ არჩევნების დღეს რაღაცებს აყალბებენ, მაგრამ თავარი გაყალბების ამბავი არის ზოგადი პოლიტიკური კორუფციული სქემა, რომელიც ქვეყანაში მუშაობს და ეს ისევ ეყნობა ეკონომიკურ რაღაცებს, რომ ჩვენთვის წარმოული ფული, აღებული ვალები და რაღაცებით რამდენიმე პირამიდა როგორ აქვს დაწყობილი და როგორ ასხავენ ფულს ამ პირამიდის ნაწილი არის. ის მათ შორისაც გაიშიფრა. სააკაშვილის ფაქტორი, რაც თქვით რომ
რაღაცა თვალსაზრისით ყურადღების გადასატანად გამოიყენება ხელისუფლების მხრიდან და ზოგადად ეს არ არის ხელოვნური ფლათ, იმიტომ რომ საზოგადოების ძალიან დიდი ინტერესია, ვისაც არ მოწონს სააკაშვილი მათი მხრიდანაც მისი ჯანმრთელობის თუ მისი მომავლის მიმართ, ხომ? თქვენ როგორ ფიქრობთ, პროცესში არ შეიძლება რომ ეს აი საერთო პროცესში რაც მიშამ იგულისხმა მე მგონი სინქრონიზებულად ეს პოზიტივად აქციოთ თქვენთვის საინტერესო პროცესში, რატო ვერ ხერხდება მართლაც და ამ ყველაფრის სინქრონიზაცია და ზოგადად კოალიციის შიგნითაც ამ გადაწყვეტილებების მიღების პროცესი რომ აუხსნათ აუდიტორიას, აი როდესაც ყალიბდებით რაღაც აქციაზე, იქ ყოველას თითო ხმა გაქვთ, თუ დიდ პარტიას მაინც აქვთ გადამწყვეტი. ეგეთი განსაზღვრულის არ გქონს სიმართლეს რაღაც მსჯელობა მიდის ხოლმე და მე რაღაცაზე ჯერდებით ხოლმე, ესე რომ რაღაც ფორმალური პროცესი იყოს, რომ რაღაც ხა დაუშვებია საკითხი დავაყენო და ხელი აუწიო და ვირას ხჭევს ხას, ეგრე არ არის ხოლმე, რომ დისკუსია ხოლმე და რაღაც გადამწყვეტი რაღაცა არგუმენტების შეჯერება მიდის ხოლმე და საბოლოო ჯამში რაღაცნაირად მივდივართ იქამდე რომ რაღაცა აი ოკეი რაღაცა ეხა ეს გაკეთდება. ანუ ესეთ ფორმალური პროცესი არ არის დაუსხედით და ესე ხამა კარგი პროცესი არის. პრინციპში ახალი ბრივი არის რა ვიცი ბუნებრივი მგონი. ახალი კოალიცია ხართ და შესაბამისად ალბათ ესე გამოვიდა ბუნებრივად. ასე ჩანს შორიდან რომ მეტად უფრთხილდება მაგარის უწევთ რაღაცა ცდილობთ რომ არ დააზიანოთ პროცესში, მაგრამ აი რატომ ვერ ხდება? მე ცოტა მიჩნდება კითხვა რატომ ვერ ხერხდება აი ამ რაღაც ინტერესების გაერთიანება ერთი ქუდის ქვეშ. რატო ჩანს ეგრე არ ვიცი. თქვენ თვითონაც თქვით რომ სააკაშვილის არა უბრალოდ ყურადღება გადააქვს და ეს თქვით რომ თითქოს და მაინც არ არის კარგი პროცესისთვის. ხო ასე გამომდინარე თქვენთვის ნომერი პირველი. მე ვიგულისხმე რომ საბოლოოში ვიგულისხმე ისაც თვითონ სააკაშვილმა დაწერა დღეს რომ აი მოყვა მთელი ამბავი და ბოლოს თქვა რომ თავარი ამბავი არისო რიგარეში არჩევნები და ეგ არის სწორი და როგორ ჩანს ის იქიდან კიდე უციხიდან უყურებს და მასაც ეგ განცდა გაუშთა რომ რაღაცნაირად ეს საკითხი იკარგება. იკარგება რა, ხო და კი ბატონო, ეგ ვთქვი მეც მეტი არაფერი, რომ თავი ფოკუსი, საბოლოო ჯამში თავი ფოკუსი, გამოსავალი არის მაგაზე. ფულია ძალიან, იმიტომ რომ რავი ხა ადამიანების მე დრო შეიძლება ისეც უკვე გახსნა, რომ გადაიყვა და საყვანი იყოს საავტოპოში და არ გადაღავთ იმ საავტოპოში და იქ დრო წამზომი არის ჩართული. ყოველ დღე მე მიწევს ამაზე კომენტარი. ეგეთი წამზომი არის. არა გაქვს ჩართული და კომენტარის გაკეთება, რომ ყოველ კომენტარში ამისი ჩახვევა არც გამოგდის და არც სწორიც არ გამოდის. ხო რა, რაღაცა არ გეკრება. ხო, ადამიანი შეიძლება გარდაიცვალოს და ამაზე გეკითხებიან კომენტარზე, ამაზე ხა შეიძლება მიაბა ყოველ ჯერზე, რომ აუ რაღაცა არჩევნები. მარტივად კონკურენციის აგენტოს თქვენ როცა ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერი უწება, ხო? ეს აა მან პრობლემას ვერ ხედავს სიმართლე გითხრა, ანუ შეიძლება დადგე და მათ შორის მოთხונה იყოს ეგეც. მოგდებათ 10 ადგილას რომ დადგეთ, იქაც ოპოზიციის მხარდამჭერები უნდა მოვიდნენ, ხო? და ოპოზიციის მხარდამჭერები თვის ნომერ პირველი ამოცანა ახლა იყოს ეგ მოთხונה, მაინც საერთო მოთხונה არის ეგ და რა პრობლემაა? აი ვადამდელი უნდა დაინიშნოს ეს არის მიზანიო, ხო? აი რა უნდა აიძულოს ხელისუფლება რომ ეს დანიშნოს? ხელისუფლებას რასაც მე პირადად ვაკვირდები ყოველ შემთხვევაში ყველაზე მეტად სწორედ ბევრი ხალხის ერთად დგომის ეს შინია ყოველ ჯერზე როცა რაღაცა დათმო, ბევრი ხალხი იდგა პარლამენტის წინ. ხო, ხო, ამდენში არც ერთად აფერად დათმო, ყოველ ჯერზე გადაგვაგდო, ბევრი ხალხი როცა იდგა. დაპირება გაცა აპირება გაცა და როგორც კი მინელდა ამბავი, ეგრევე გადაგვაგდო და ყოველ ჯერზე ერთე იგივე საკეთებს. თავებს იყრის ხოლოდ. და უნდა იძულოს და იმან რაც მოყევი, მე სხვა, ანუ ამ ადამიანებს, ესენი ხო მართლა იმისავით არიან, რუსეთივით არიან. ერთადერთი ენა რომელიც მათ ესმით, ეს არის ძალა. თუ ძალას დაინახავენ, თუ დაინახავენ მართლა ეწინააღმდეგები მართლა უშლი ხელს და ვეღარ აგზელებენ სურათის დახატვას, რომ აქ რაღაცა დემოკრატიის ზეიმია და ვითომ მართლა ძალა, ვითომ მართლა ლეგიტიმაცია აქვს და რაღაცა, მაშინ დათმობენ. სხვა შემთხვევაში არაფერს დათმობები ისინი არ არიან. პირიქით მგონია. ანუ ამ ქვეყანაში ეხლა რეალობაც არის, ესეობა კიდევ უფრო გაუარესდება. გარდაუვალი ამბავი, ანუ მე რაზეც ვლაპარაკობდი ხა პრობლემებზე, ეკონომიკურ პრობლემებზე, შეუძლებელი ამ პრობლემებს რამე ეშველოს, მანამ სანამ ხელისუფლება არ შეიცვლება. ანუ ამ ქვეყანამ, ამ ქვეყნისადმი ინტერესი დაკარგა ყველამ, ყველამ, მათ შორის ბიზნეს ინტერესებიც ხო? არავინ აქ ფულს აღარდებს. ჩვენ იმენად ღარიბები ვართ, რომ საკუთარი ფული არ აგვაქვს, რომ რეინვესტირება მოვაქვს. ჩვენ არ, ჩვენ ყველა მათ შორის ცხოვრობთ რაღაცა თვიდან თვემდე რა, ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობა. რაც ნიშნავს, რომ დანაზოგებს ვერ ვაკეთებთ. ისე რომ დანაზოგი ნიშნავს, რომ მე რო ფულს შევინახავ ბანკში, ნიშა მივა და იქიდან მე ეს საიღებს და ბიზნეს დაიწყებს, მაგრამ მე თუ ფულს ვერ ვინახავ, ან ცოტა რო რადგან ვინახავთ, ამიტომ ეს ფული ძალიან ძვირიღის და ნიშა ბიზნეს ვერ იწყებს, იმიტომ რომ ძვირად რო აიღოს ეს ხი, არ უღის ბიზნესი დაწყება. ეგეთ ქვეყანა ვართ რა. აქ ფული ერთადერთი წყარო ჩვენ სწრაფად განვითარდეთ, არის გარედან უნდა შემოვიდეს ფული. ანუ ვიღაცები გარეთ თავისუფალი ფული აქვს, ჩადონ აქვს.
ვინ ჩადებს აქ ფულს? ეხა აქ გიჟი უნდა იყოს, ქვეყანაში ფული ჩადო, არც არავინ აღარდებს ამ კატასტროფული ვარდნაგოკ ინვესტიციების. ეხა რომ ვინმეს მოლოდინი კონდეს, რომ ეს ხელისფერ რამე შეცვლის და ფული შემოვა, ეგ სული სისულა, ნუ იდიოტი უნდა იყოს. გადაცემა მთავრდება, ჩვენი 5 წუთი გვაქვს დარჩენილი და ერთი ასეთი კითხვა მაქვს, რომელიც დღევანდელ უკვე დღევანდელი აღარ გამოდის, იმიტომ რომ 7 ნოემბერი დამთავრდა, 8 ნოემბერი დაიწყო, მაგრამ 7 ნოემბერი ცხადია გარკვეულ ასოციაციებს საკმაოდ მძიმეს და ბევრისთვის მწარეს აღვიძებს ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილში. დღეს ამ საზოგადოების ერთი ნაწილი იყო შეკრებილი თბილისის ცენტრში და ამ შეკრების ლოზუნგი იყო არ აგარევინებთ. აი ზუსტად ლოზუნგი იყო დღეს ფიქრი. ახლა თქვენ რასაც მოყვები, რასაც ახლა თქვენ ყვები თქვენი ბრძოლის და ზოგადად თქვენთვის სასურველი ოპოზიციის სტრატეგიაზე და ტაქტიკაზე სტრატეგია გავიგეთ, რომ ადამიანები არ ჩრიგარეში სამართლიან პირობებში, მაგრამ ტაქტიკა ამის მიღწევის არის ზუსტად არევაზე დაფუძნებული. ანუ რა არის დალაგებული ამ ქვეყანაში ახლა ისეთი? ხო, მაგას გულის ხოლმე. არევაც არ შეიძლებოდეს. რატომ არის ეს არევა საჭირო და ჩვენ კინო აგვიხსნით ამ შემთხვევაში? აი თუნდაც ფორმულას ტრადიციულ მაყურებელს. აი წარმოვიდგინეთ, რომ იმედის მაყურებელი გიყურებთ ახლა, ოღონდ უბრალო ადამიანი. არ გულისხმობ რაღაც ახალისფლებო ელიტა. იმედის მაყურებელი, რომელიც სერიალზე ზიქს რაღაც გასართობ გადაცემას და მიყვება ხოლმე ხანდახან პოლიტიკურ გადაცემებსაც, ნუ რომელიც გასაგებია, რასაც აკეთებს. აი ის ადამიანი გისმენთ. თბილისში, ბათუმში, ლაგოდეხში, დალაგებული რა არის მოყვა? ხო, ანუ დალაგებულის არევის ვისაც ეშინე, სტაბილურობის დარღვა. არ მაგის არ ეშინიათ, ხო? ანუ 1450 კაციანი გარდაცვალების პირობებში რა არის დალაგებული ამ ქვეყანაში, რატომაც არ უნდა ავრიო? კი, ანუ ქვეყანაში აფერი არის დალაგებული, ამას დალაგებული შევიმნ და არქვას, არ ვიცი. მართლობის კრიზისი არის, ყველა თვალსაზრისით პოლიტიკური თვალსაზრისით კრიზისია, ეკონომიკური თვალსაზრისით კრიზისია და პერსპექტივა არის ნული. ესეთი უპერსპექტიობის და უიმედობის განცდა შევარნაძის მართლობის ბოლო წლებშიც კი არისო, როცა მართლა არც დენი ქონდა, არც გაზი ქონდა, არც წყალი ქონდა, არაფერი არ ქონდა, მაგრამ იმედი მაინც არსებობდა, რომ ეხლა რაღაცა შევცვლი და რაღაცა იქნება. დალაგებული რაც არის, სწორი მესიჯი იყო, თქვი და წერა გზაში ვფიქრობ და აი რატომ აი და მაინც ეგ სიტყვა რაღაც არ აღარევინებთ, მაგრამ სანამ მაგ ხალხს აქვს ყველაფერი დალაგებული. ანუ ეგ ხალხი, შეიძლება ყველა არა ვინც იქ იყო, მაგრამ თავარი სპიკერები ვინც არიან, მაგ ხალხსაც დალაგებული სქემები, როგორ ჭამონ ჩვენი ფული. ყველა რა ყველას აქვს რაღაცა თავისი კარმუშკა, როგორ არის ქართულად, გახსნილი ივანიშვილისგან, ზოგი რაღაცა კულტურაში რო ფულს ხარჯავთ იქიდან ჭამს, ზოგი სპორტში რო ფულს ხარჯავთ თვითონ სპორტის განვითარებაზე იქიდან ჭამს, ზოგი თვითონ ბიზნეს რო ვანვითარებთ რაღაცა სხვადასხვა ტიპის იაპისესხები რაღაცები ეკონომიკის განვითარების თვითონ პროგრამები როაქ იქიდან ჭამს, ზოგი საიდან ჭამს, ზოგი საერთოდ ზოგი ერთხელაც მიწას იღებს, ზოგი რას იღებს, ანუ მათ აქვს ხო ზოგი სახელმწიფო კომპანიები არ ვიკინი გზაში არიან გამაგრებულები, ფოსტაში არიან გამაგრებული სახელმწიფო კომპანიები, რაც არის სახელმწიფო ელექტროსისტემაში ქარიშე. ჩვეულებრივი არ მართლა სალაფავები ვითაკთ, ესე გამოყოფილი და იქიდან ჭამენ. ეგ აქვს დალაგებული, ანუ თავის სქემები და თვითონ არიან კომფორტში და კმაყოფილები არიან. სინამდვილეში არჩევნების წინ ვიზახთ მეორე ტურის წინ მაგას რეგიონებში დავდიოდი, რომ ეგეთი ხაზი, რაც ამ ქვეყანაში გაივლო, რომ ხაზი საქეთამხარეს არიან ადამიანები, რომლებიც მართლა ყოველდღიურ რეჟიმში შრომობენ, წვალობენ, რომ საკუთარი თავი შეინახონ და იქითხარეს არიან ადამიანები, რომლებიც ამ ხალხის მიერ გადასახადებით უბრალოდ ზიან არაფერს არ აკეთებენ, დიდი ნაწილი და უბრალოდ ჭამენ ამ ხალხის ფულს, ეგრე მკვეთრად ამ ქვეყანაში ხაზი ეგრე გავლებული არისო. ყველა რეგიონი სადაც ჩავდიოდი, ნებისმიერ ბაზარში შეხვიდოდი, ნებისმიერ ტაქსების გაჩერებაზე მიხვიდოდი, ყველა იყო გამწარებული ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად მართლა შრომობენ და ერე გაიხედავდი და იყო ბირჟა, სადაც დგან ადამიანები და ყველა ადგილობრივი გეუბნებოდა, რომ ესენი რაღაც ამ CP-ს ან IP-ს თანამშრომლები არიან, მთელი დღე დგანან ნაბირჟავებენ, არაფერს არ აკეთებენ, ისინი ჭამენ ამათი გადახდილ გადასახადებს და მაგათ ერევათ, ხო? ანუ ეგ დალაგებული სქელები იციან, რომ აერევათ. ანუ ზუსტი მესიჯი იყო დღესაც თქვენს, რომ არ აგარევინოთ, არ აგარევინოთ ქვეყანას, კი არ აგარევინოთ. მათ დალაგებულ სქემებს ვითიც ისინი იყვებებიან, გუცფელი, ხო? აი, რომ მოდიოდი მართლა მაგას ვქვენ, რომ რანაირად გაარტყეს, რომ აი ზუსტად ეგ თქვენს, რომ დაილაგეს ცხოვრება, აიწეს ცხოვრებას, რომ ეძახიან, მართლა დალაგებული აქვს ყველაფერი და მაგის არევა არ უნდათ. ანუ არავის არ უნდა ეხა უსაქმურო ვარ და სადღაც რომელიღაცა იმაში სახელმწიფო კომპანიაში ვზივარ, რჩეული სტატუსი რომ აქვს და 5000 ლარი რომ აქვს შემოსავალი თვეში, მაგის დაკარგვა არ უნდა. გამოვა გარე და დაიკარგება, რა უნდა აკეთო სხვას და მაგის არარევა უნდათ. არ უნდა. აი ერთ შეკითხვას დავშვა, მე მგონი დრო ძალიან ცოტა გვაქვს, მაგრამ მოახერხებთ თუ არა რომ ივანიშვილი აჩვენოთ რეალურად რაც არის, ხო, დესტაბილიზაციის წყარო აი ამ თქვენი პროტესტით, როდესაც ხელისუფლება ეუბნება საზოგადოებას, რომ მომდევნო სამ წელი არ იქნება არჩევნები.
და დაისვენეთ, სხვა შორს არ აღარევინებთ და დაისვენეთ, ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან ეს message box-ი. Ресурсის თვალსაზრისით როგორ მოახერხებთ ამას? აი ეს მაინტერესებს. Მთელი ოპოზიცია ან თქვენ, ან თქვენთან ერთად დგომი ის ძალები, რომლებიც ამას მხარს დაგიჭერენ. Ეს ხალხი. Ну, ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ეგ შეუძლებელი ამბავია, ან ბოლო ორი არჩევნები არის ასახად გაყალბებული და მოსახლეობის უმრავლესობას ეს ხელისუფლება არ უნდა. Მაგრამ რომ შევთვალოთ, რომ 50-50-ზე არის 50-50-ზე და ახლობით ხო ეგრე დასვეს საბოლოო ჯამში. მათ ხელში რა ძალაუფლებაც არ არის, ეგ არ არის ნახევარი მოსახლეობის ძალაუფლება. სრული ძალაუფლება უჭირთ. ყველაფერი მათ ხელში არის. მართლა სასამართლოს და იმას შტოებს აღარ ელაპარაკი. სიპების და აიპების და იმების დონეზე ყველგან არიან შემძრავლები და ყველგან ეგერი არის. შეუძლებელია რა ანჩება 3 წელი ხა ეგ შენარჩუნდეს. რაც ხება როგორ მოვახერხებთ? მე ამჯერა ხომ ეგეთი რაღაცა იმების გეგმების რა, ან მართლა ზოგადად ამჯერა არც ეკონომიკაში და არც იმაში ყოველს გონია რომ რაღაც ვიღაცა რომ გამოდინდა იძახე რა გეგმა გვაქვს. არასოდეს არ ვენდობი ხოლმე. ყველა დაიწებ და მე ცხოვრება. კი, მე ამჯერა მოქმედებს, ან რასაც ვაკეთებ მათ შორის გირჩისაც გამიკეთები, ასე რომ ბეურ არ უნდა გაჩერე დილის რომ გაიღვიძებ რაღაცა უნდა გააკეთო. ყოველ დღე რაღაცა უნდა გააკეთო და ესე არ გამოგივა, ესე გამოგივა, სადღაც ყოველთვის გაანგრევ რა. სულ ბოლოს გაგიშვებთ უბრალოდ უნდა შეგაფასებინოთ. აი თქვენ როგორ დაინახეთ სააკაშვილი კოზით ხელში 50 გრამ საკვებ დანამატს რომ იღებს და ხელისუფლება ამაზე ჯერ რომ ბევრს საუბრობს, მე რე ასაჯაროვებს და ამბობს რომ ყველაფერი კარგადაა. აი რა მესიჯი იყო ეს თქვენთვის ხელისუფლებისგან? რაც გამოვიდა საბოლოო ჯამში, ეგ იყო მაგის მიზანი იყო ის, რომ ეგეც კი რასაც იღებდა, იმის მიღება შეეწყვიტა და რასაც არც გააკეთა ორი დღეა, მაგაზე იყო გათვლილი, ხო გასაგებია იყო რომ ანუ მიზანი რა არის, მისი გარდაცვალება? ხო, საბოლოო ჯამს მაკეტკენ მიყავთ, კი, მაკეტკენ მიყავთ საბოლოო ჯამში. ეხლა რა სიძავენ არ ვიცი, მაგრამ მიზანი ეხლა ამ წუთში არის ის, რომ ფოკუსი მთლიანად მაგაზე გადმოიტანონ და მაგისთვის ზადარიანო ეს ადამიანი გაწირონ. ეხლა ამ წუთში ეს ჩანს და რამე ამის საწინამდებო ვერაფერს ვერ ხედავ. ვერც განცხადებებში და ვერც ქმედებებში რომ თქვა რომ არა არა რაღაცა არ უნდათ რომ მოკვდეს და რავი რამე ნიშან წყალი მაგის ეხლა ამ წუთში არასებს. ხო არა სიზამენ არ ვიცი, მაგრამ აქამდე ყოველდღიურ რეჟიმში განცხადებებში და ქმედებებით მიმართული იყო იმისკენ რომ ბოლონდ მართლა მშრალ შიმშილობამდე მიეყვანათ და ნუ რავი მაგის ბოლო ხო ეგ არის გარდაცვალება არ. ჯერჯერობით მაგ ჯერჯერობით მაგეთკენ მიდიან. აი ხალხი არიან ხო რა ვიცი რაღაცა ის არის გითხარ რომ რაღაცა გამიკვირდება რომ ვახ ხა არის რაღაც განცხადებები რომ დაიწყეს რომლებშიც შეუულებრივად უშვებდნენ მონეთა განვითარების ისეთ ვერსია სადაც მიხეილ სააკაშვილი გარდაიცვლება და პრემიერ-მინისტრი ამას ლაპარაკობს და ეს დანარჩენი კობახიძეები მან ცოტა შემეშო ხო ამიტომ რა ვიცი ხო მაგის საწინამდებო რატო უნდა იფიქრო და იმის მერე სულ ფიქრობ რომ სად რანაირად მოძებნო სიტყვები რომელიც დაარწმუნებს სააკაშვილს რომ შეწყვიტოს შიმშილობა რა იმიტომ რომ სულ წარმოვიდგინე იმედი რომ მან დრამეს გააკეთებენ იმისათვის რომ გადაარჩინონ მის სიცოცხლე აბსოლუტურად ნულოვანი ჩემზე იმოქმედა ძალიან ერთი სიტყვით ლოგიკურმა ამბავმა ფრანს პრესის ჟურნალისტის პოსტმა, როცა მან დაწერა, რომ ცნობილია, რომ საერთაშორისო სააგენტოები, როცა ასაკოვანია ადამიანი, ან მისი სიცოცხლისთვის რაიმე საფრთხე დგება, უკვეთავენ წინასწარ ნეკროლოგს და მე შემიკვეთეს, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ნეკროლოგი. ეს იყო გააზრება ჩემი პირადად მხრიდან იმისა, რომ ქვეყნის გარეთ ძალიან ლოგიკურ დასასრულს უშვებენ. ანუ შიმშილობა რომელიც შესაძლოა მივიდეს ამ შედეგამდე. ეს არის ყოველ შემთხვევაში დასაშვებ ვერსიად განიხილავ. ლოგიკურ დასასრულად შეიძლება სულაც არ მიეშთ, მაგრამ უკვე ეს ვერსია განგარიშ გასაწევი არის მათთვის. მადლობ. საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. არც ისე ოპტიმისტურ ტონს ვამთავრებთ ამ შემთხვევაში, მაგრამ ფაქტია რომ ამ დრამატულ გარემოში ოპტიმისტურად თავარ მაინც განწყობენ. მაინც მიუხედავად ყველაფრისა, მაინც ოპტიმისტურად თავარ განწყობენ. და ამ ოპტიმიზმის საფუძველს გაძლევთ ის განწყობა, რომელიც არჩევნებიდანვე მოყვებათ, თუ ორგანიზაციების ის ხარისხი, რომელიც უკვე ოპოზიციურ პარტიებს შორის წინა წლებისგან განსხვავებით უფრო მაღალია, თუ ყველაფერი ერთად რა მიდე ისეთია. არა, ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად საბოლოო ჯამში კი. ყველაფერი ერთად. კი, არ ვარჩევ თავარი ალბათ ხა დავფიქტიებ სიმართლე გითხრა პირველად, მაგრამ თავარი ოპტიმიზმის საფუძველი არის ის, რაც მოხდა მეორე ტურებში და მეორე ტურებში მოხდა ის, რომ საბოლოო ჯამში ამ ქვეყნის მოქალაქეების უმრავლესობა გამოვიდა მაინც მიუხედავად ყველაფრისა, დაშინების შანტაჟისა და მიუხედავად ფულისა და პასუხი გაცა ამ ხელისუფლებას. ეგ არის მთავარი ოპტიმიზმის საფუძველი. ხმის მისაცემად გამოვიდა ეგ. ხმის მისაცემად გამოვიდა. ხმის მისაცემად მშვიდობიანი აქტის ჩასატარებლად გამოვიდა
და ძალიან ბევრი გამოვიდა და არასოდეს არ გამოსულა ამდენი ნატურალურ რაოდენობაში და არასოდეს ამავდროულად ამ გამოსული ადამიანების ხვედრითი წილი ჯამში ვინც პოლიტიკურად აქტიური არ ყოფილა ასეთი მაღალი. კი, ეხა მაგ ადამიანებს რაც უნდა გაიაზონ არის ისო სამწუხარო არ ვართ ისეთ ქვეყანაში სადაც მხოლოდ ან მხოლოდ მისვლის და შემოხაზვით შეიძლება რაღაც შეცდომა და სხვა. ბრძოლა გრძელდება არა მარტო საარჩევნო უბნებთან, მათ შორის ხვალაც მართლაც მნიშვნელოვანი აქცია იქნება საღამოს 8 საათზე თავისუფლების მოედანზე. ფორმულას ახალი ამბები დილიდან გააშუქებს როგორც მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ასევე მასთან დაკავშირებულ პროცესებს და თავისთავად ხადია სამზადის და შემდეგ უკვე ამ საპროტესტო აქციასაც, რომელიც ისეა დაანონსებული, რომ ან რაღაც ფორმით პერმანენტული ხასიათი უნდა მიიღოს. თუ რა ფორმა იქნება ეს, გავიგებთ ხვალ საღამოს. მნიშვნელოვანი კვირა იწყება და რა თქმა უნდა, ფორმულა ამ ყველაფერს გააშუქებს და ჩვენ ყველანი ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ინფორმირებულები იყოთ. მადლობთ. შუდობენ.